მოგესალმებით, დღეს ჩემ დედასთან ერთად მოვიშორებთ მაკიაჟს. პირველი, აი მოვიშორებთ აი ამითი. იცი? თან მოგვიყევით, საიდან გაქვს ეს მაკიაჟი? ანუ ვიყავი ჩემი მეგობრის დაბადების დღეზე და იქ მოვიღეთ ეს. ვის დაბადების დღეზე იყავი? ნინიას. და ესეთი საინტერესო დაბადების დღე ქონდა, რომ ეს გაგიკეთე ეს? ხოჭო. ხო, ეს უნდა გადავიწიე. არ მომიცხავს თმაზე. არ მოგეცხობა ნუ. წანებზეც მისვია. არა უშავს. მე ახალი ბამბა მჭირდება. ახალი ბამბა ავიღოთ? აი, დავასხათ. ესე დემაკიაჟის რძე. რძე რატომ ქვია? მილქი ესე ქვია დედა. Milk. როგორც milk. აი. შემიძლია მეც დაგეხმარო ნატატა. გინდა დაგეხმარო? შენ მომაწოდე ნივთები. კარგი, მე მოგაწოდებ. აი ამაში ის ორი ჩხილის მოვაჭარებ ამაში. ორი ჩხირი სადაა? ორი ჩხირი იქეთ აბაზანიშია და მოგიტან. ცოტა ზემოთ მეც გაგიკეთებ. ვაიმე. აი ესე უნდა დავასხათ ბამბაზე. დავიტანოთ უფრო სწორად ბამბაზე. აი მე აი კიდევ დავისხავ ამას და ერთი წუთით წარბთან მოგაშო. ამას აი არ ვიცი დასვა ისე. არ იცი. იმის გაკეთება. დამაიცე. აი ეხლა აი აქ ჩვენი მაკიაჟიც მოხსნილია. ო ძალიან ახლა მთლიანად უნდა მოვესხათ. მაკიაჟი და კიდევ იქნება აი დარწმუნებულია. აი სულ ბრჭყვარები მაყრია. უმგო სახეზე სულ ბრჭყვარები მომყრია და კიდევ მეყრია. უკვე აღარ გაქვს. ჩვენი სახე არის ძალიან სუფთა. არის ჯერ არ ქალბატონო. კარგი. თუ შეიძლება აქაც ცოტას მოგაშორო. ძალიან მალე დამთავრდება. всё, всё, всё. აი აქ გაქვს ნატატა ერთი წუთი, აი აქ მოგაშორე. всё, всё. არაფერი აღარ გაქვს. всё, ჯერ გადავხდა. ეხლა თითზე, ეგ ხელზე, ეგ ხელზე. ხელზე არა. კი. სახეზე. ხო, მაგრამ ხელზე უნდა.